დიდხნიანი პაუზის შემდეგ მარტვილის მერანის საშინაო მატჩებს საკუთარ რაიონში ჩაატარებს. მარტვილში კლუბისთვის განკუთვნილი სტადიონი 1 მარტს ოფიციალურად გაიხსნა. სტადიონზე მაღალი ხარისხის ხელოვნური საფარი დაიგო და სრულად განახლდა ინფრასტრუქტურა. აღნიშნული პროექტი მერანის პრეზიდენტის ფრიდონ ინჯიეს ფინანსსა და რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროების ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. მარტვილის კეთილმოწყობილ სტადიონს დიდი ფეხბურთელის მურთას ხურცილავას სახელი ეწოდა. მარტვილმა მიიღო სტადიონი, რომელიც ლეგენდარული ქართული ფეხბურთელის სახელს ატარებს, მურთას ხურცილავას. 10 წლები იქნება ეს სტადიონი, ეს კომპლექსი მურთას ხურცილავას სახელობს. სტადიონის გახსნის ცერემონიალის დასრულების შემდეგ მარტვილის მერანმა საგაზაფხულო მატჩი ცხინვალის ცხინვალთან საკუთარ მოედანზე გამართა. შეხვედრა 0-2 ცხინვალის სასარგებლოდ დასრულდა. ძალიან მნიშვნელოვანი სამი ქულა მოიპოვეთ დღეს, იმიტომ რომ პირველი თამაში და გამომდინა პირველ თამაში წავაგეთ 1-0 და რეაქცია გვინდა გვეჩვენებინა. მარტვილმა ძალიან კარგად დაიწყო, ანუ ჩვენც ველოდით, რომ ანუ სტადიონის გახსნაც იყო პირველი თამაში იყო, მაგრამ ტაიმის მიწურულს ჩვენ უფრო გავაქტიურდით. ძველ სტადიონზე საფარის დაზიანების გამო მერანი 2 წლის განმავლობაში საშინაო მატჩებს სანდრეძის სტადიონზე ატარებდა. ამის გამო გულშემატკივრებს საკუთარი გუნდის ქომაკობა ძალიან უჭირდა. ეხლა რა თქმა უნდა, ეს პირველია შენ კედლებში თამაშობ, აქამდე გვიწევდა სამტრედიაში თამაში და ეხლა კეთვიქნებით რა, ალბათ შევეჩვებით, შევეწყობით.